ვნახოთ ნამდვილი ჭიათურული ქორწილი. რას? პურმარილი გვაქვს? გვაქვს. ღვინო გვაქვს? გვაქვს. ხალხი ჯია? ჯია. აბა მამაჩემს აღარავინ გააცოცხლებს და დე ვიწყოთ ქეიფი. ჩემო ძვირფასებო, დამიგდეთ ხური, დავასხათ ღვინო და გავტეხოთ პური. დავლოცავთ თენგოზა, რა ქვია იმას, რა ქვია დედოფალს? თენგოზ და იმას. მოკლედ გეიგებდით რისი თქმა წმინდა, ცხოვრება გქონოდეთ წყალივით წმინდა. ზაფხულში პლავკა და ზამთარში წინდა, მანქანა ფირმა და თბილისში ბინა. ახლა კი მშობლები დავლოცო მინა, ბატონი რეზო და რეზო და ლინდა. იხარე რეზო და იხარე ლინდა, იმდენ ხანს იცოცხლე, რამდენ ხანს გინდა. ახალგაზრდობაც რომ გეერთოს პატარა, ალავერდს მუსიკის კუთხესთან გადავალ. ამიტომ ძვირფასი ალიკა ბრეგვაძე, მოუკრამთ ჩვენთვინ და გადავალთ ცეკვაზე. Lady, hear me tonight, 'cause my feeling is just so right as we dance by the moonlight. Can't you see you're my delight? დედა, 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 თავი ხო არ მემეჭრა? ხაჭაპური ცოტა მსხვილად ხო არ უნდა დემეჭრა? ბოშის ნათლიები ერთად ხო არ უნდა დემესვა? რამე უფრო მხიარული ხო არ უნდა ჩემეცვა? საინებში დისტანცია ხო არ უნდა დემეცვა? ტრუბოჩკებზე კარამელიც ხო არ უნდა წემესვა? იამზესკენ მეტი ტკბილი ხო არ უნდა გემეშვა? მარა ტკბილი თუ არ ჭამა, ახლა მაგიც მე მეშვას. გამოდი მამიკუ ანახე კლასი, გვაჩვენე ქართული ჯილაკის ფასი. მე ინდო მე თავი არ მამჭრა ხალხში, ისმინა გუშში რო იცეკვე სახლში. მუხლზე რო დახტი და აფრინდი ცაში, დაატრიალე ამბავი ცეპაში. ტყუილა გატარე ბიჭო ცეკვაში, წევიდა ტაში. Lady, hear me tonight, 'cause my feeling is just so right as we dance by the moonlight. Can't you see you're my delight? არა ძმაო აღარ გინდა მეტი აღარ დამისხა. რატო არ დაგისხა მაგი კა თუნა ამიხსნა? ვაი ვაი ეგ მალალი ტრაშკა თავი გაგიხმა. არა არა მართლა არ ვსვამ არავისთან. ჩემთან თუ არ სვამ აბა ვისთან? შენ ახლა მართალი ხარ კაპანაძე მერაბისთან? Lady, hear me tonight, 'cause my feeling is just so right as we dance by the moonlight. Can't you see?